უნდა გადადგეს. Петрос Меманканев сам ушел с атаки, ган мало больше гапочи суплебат пилиси сакал коса самартлом ган сазрули вадит ки девертхел шеузуда. Пилиси с метрос Меманканев сада шепосет пилиси са транспорто компания шорис коллектори шромити давар амдени метвями им динаропс. Процесс цени усходда мало пара кебе виром лебит зарумате блад дасрулда. Петрос танам шон лема сама из гапочи сада анусе сромелис пилиси сакал коса самартлом отдати трит гададо. Первый инстанции из ганчи не бит Меманканев шесад лебуба из левад гапочи суплебит и саргеблон ара сам ушел с атаки. Მიუხედავად სასამართლოს გადაწყვეტილებისა, მეტროს თანამშრომლები აქციების გამართვას მაინც გეგმავენ. დღესდღეობით ვემორჩილებით იმ 30 კალენდარულ დღეს. აი 30 კალენდარული დღის გასვლის შემდეგ არ გამოვიწყავ რომ მემანქანები არ დავემორჩილოთ ამ უკანონო გადაწყვეტილებას. თავაზობენ სამუშაო ჯგუფის შექმნას, რომელმაც უნდა იზრუნოს მუდმივ მოქმედ სამუშაო ჯგუფზე ახლაპარაკი, რას გულისხმობენ და რა მორიგი მახი აქვთ მაგაში გათვლილი, მაგაც არ ვიცით. Да, магазе категорию ору цари, димитор, верти саму шоу джгупи, ору это стекс мечу, паше икна, да, вера пери иман, верта дуда, если по халби саму шоу джгупи, да, игиве саму шоу джгупи, че нара наира тарда, там, да, димитор, арарис, че ми валде булеба, вичде, да, випикро, имазе сайдер, мове матос, хелпаси, арис генерал директори, арис им звани пиреби, игиве цамети ета саларс, да, кетили унам негун, да, изрун, имазе рогур, мове матом, хелпаси. Исари, прецедент, улига, да, цкотилеба, а кам, да, есет, да, цкотилеба, са самартос, арми, ухия, рамен, царис, ძალიან სახიფათო არ ემართო ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მეტროს შემთხვევაში, არამედ ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც ძალიან უკამხევს გაფრთის უფლების სტანდარტებს. გადაწყვეტილება არის სრულად შეუსაბამოდ გაფრთის შეუსაბამობაში გაფრთის უფლების შინაარსთან, რაც ვფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა იქნეს გასაჩივრებული და გაუქმებული ზამდგომი ინსტანციის სასამართლოს მხრიდან და ჩვენ უახლოეს დღეებში ვფიქრობთ, რომ ეს საჩივარი შევიტანათ სასამართლოში. ისინი ითხოვენ ანაზღაურების ზრდას ბოლო ორი წლის განმავლობაში და კომპანიამ ვალდებულება, რომ ანაზღაურებას გაზრდიდა, აიღო ჯერ კიდევ 2016 წელს, თუმცა არ შეასრულა ეს პირობა, სწორედ ამიტომ მათ ხელახლა დაიწყეს ეს მოქმედება.